საღამოშიდობისა. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ თქვენს წერილთან დაკავშირებით, რომელიც Facebook-ში გამოაქვეყნეთ და აქ 5 მნიშვნელოვან საკითხზე გაამახვილეთ ყურადღება. პირველი ეს არის ერთიანი ნაციონალური მოძრაობისა და მისი მხარდამჭერების ურთიერთობა, გარკვეული უკმაყოფილება იცის საზოგადოებამ, რომ არსებობს პოლიტსაბჭოს მიმართ და ლიდერთა ნაწილის მიმართ. თქვენ ამბობთ, რომ არანაირ გამიჯვნას აქ ადგილი არ აქვს. თქვენი აზრით დღევანდელი წერილი, რომელიც თქვენ გამოაქვეყნეთ, ამ ასე ვთქვათ აზრთა სხვადასხვაობას კიდევ უფრო ხომ არ გაუსვამს ხაზს მხარდამჭერთა ნაწილსა და მაგალითად პოლიტიკური პარტიის ლიდერებს შორის? ვახო დავიწყოთ იმით, რომ ჩვენთან პარტიის შიგნით არის სავსებით ნორმალური, რომ იყოს განსხვავებული აზრები და დისკუსიები და არ გვერიდება, რომ ეს დისკუსიები გამოვიტანოთ, მათ შორის არც საჯაროდ, იქნება ეს Facebook-ში, სოციალურ მედიაში თუ ზოგადად სხვა საჯარო სივრცეში. მიმართია, რომ ეს არის ამ პარტიის სიძლიერე და არა სისუსტე და ზოგადად ის პარტიები, რომლებიც ძალიან ვერტიკალურები არიან, მარტო ერთი ადამიანის აზრს ემორჩილებიან და რომელშიც დისკუსია არ მიმდინარეობს, მიმართია, რომ არიან სუსტი პარტიები და ხალხ სუსტი ლიდერები. ეს არის ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ეს მოდეს ყველას. ეს არის ამიტომ ჩვენი სიძლიერე. ახლა შეეხება იმას, თუ რა დამოკიდებულება არის მხარდამჭერებს და ნაციონალურ მოძრაობას შორის. ნაციონალურ მოძრაობას ყავს ძალიან ბევრი მხარდამჭერი, თითქმის 9 მილიონი ადამიანი და მათ შორისაც ბუნებრივი არიან განსხვავებული აზრის მქონე ადამიანები. შეუძლებელია, რომ ყველა იყოს ერთ აზრზე. მე მესმის იმ ადამიანების, რომლებიც ჩვენ გვაკრიტიკებენ, მაგრამ მიმაჩნია, რომ გარკვეულ შემთხვევებში, უმრავლეს შემთხვევებში ეს არის უფრო მის კომუნიკაციის შედეგი, ვიდრე რაიმე კონკრეტული ასე ვთქვათ არგუმენტების, ან რაიმე კონკრეტული მართლაც განხეთქილების შედეგი. ამიტომ ჩემი ეს დღევანდელი პოსტი Facebook-ზე იყო სწორედ ამ მიზნის მისაღწევად, რომ არ გქონდათ ამეხსნა პოზიციები რაღაც საკითხებზე, რომელიც წინააღმდეგობრივი ამ ბოლო დღეების დროს. ანუ ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ ჩვენ ძალიან დიდ პატივს ვცემ ჩვენ მხარდამჭერებს და ის რომ ვიღაცამ მოიგონა ეს ფრაზა რომ ჩვენ ვემიჯნები ჩვენ მხარდამჭერებს არის უბრალოდ არასწორი. მესმის რომ ეხლა შეიძლება ვიღაცამ გამოიყენოს ეს როგორც ლოზუნგი, არასწორი ლოზუნგი არის და ასეთი რამე საერთოდ სისულელი არის პოლიტიკაში შეუძლებელია რომ პოლიტიკური პარტია რომელიც ლიდერი გაემიჯნოს თავის მხარდამჭერებს. თუმცა შეიძლება პოლიტიკური პარტია გაემიჯნოს გარკვეულ ცილისწამებრულ კამპანიას რომელიც მიდის პარტიის წინააღმდეგ, იმიტომ რომ მიგვაჩნია რომ თემა რომლის ირგვლივაც ეს კამპანია იყო წარმოებული, ანუ თემა ეს იყო იმასთან დაკავშირებით რა გზა უნდა აერჩია ნაციონალურ მოძრაობას არჩევნების მერე, ეს იყო შესვლა პარლამენტში და პარლამენტის და სხვა ტრიბუნის გამოყენება ერთის მხრივ თუ მხოლოდ გარეთ გასვლა, ასე ვთქვათ, ამ ორ შორის მიმაჩნია რომ გარკვეული გადაწყვეტილება მიიღო პოლიტიკურმა პარტიამ, რომელიც იყო სწორი გადაწყვეტილება. ამაზე ვრჩები ბოლომდე და არ ამგონია რომ ვინმე მესაზრი შემოწმებიოს. ეხლა ამას მოყვა გარკვეული ადამიანების მხრიდან ცილისწამებლური ბინძური კამპანია და ამაზე იყო რეაქცია პოლიტიკური საბჭოს მხრიდან. იმავე განცხადებაში სხვათა შორის ძალიან ღიად იქნა დაფიქსირებული მადლიერება და მართლაც ძალიან დიდი პატივი ვცემა ყველა იმ ადამიანის, რომელსაც უბრალოდ ხმა კი არ მოგცა, რომელიც იბრძოდნენ ჩვენთან ერთად ბოლომდე მაქსიმალურად, რომ ეს ხელისუფლება შეგვეცვალა არჩევნების გზით და მათ მართლაც ძალიან ბევრმა მათგანმა ბევრი პირადი საკითხი გაწირა ამისთვის და ეს არის აბსოლუტურად დასაფასებელი. ამიტომ მე მაშინ რომ უსამართლოა, როდესაც რამდენიმე ადამიანი ან ჯგუფი რაღაც ცდილობს, რომ აი ამ ასე ვთქვათ, ასთა სხვადასხვაობის სხვა რაკურსში გადატანა მოახდინოს და აჩვენოს, რომ ვითომ აქ არის რაღაც დიდი განხეთქილება. ბატონ სერგი, აი თქვენ მსჯელობთ ერთ საკითხზე ამ თქვენს Facebook წერილში, ბევრი ხარვეზი იყო არჩევნებზე ამბობთ და ალბათ 3-5% მოკპარეს ხმებისო, მაგრამ საბოლოო ჯამში ქართულმა ოცნებამ გაიმარჯვაო. თქვენ არჩევნებამდე თქვენს ამომრჩეველს პირდებოდით, რომ შეცვლიდით ქართული ოცნების ხელისუფლებას. ამ წერილში კი ჩანს, რომ თქვენ აღიარებთ, რომ დამარცხდით ამ არჩევნებში და მხოლოდ 3 ან 5%-ზეა ლაპარაკი. შეგიძლიათ გვითხრათ თქვენი წარმოდგენით, როგორ იქნება ეს ახალი თქვენი ამომრჩევლის მიერ და მაშინ რა პასუხისმგებლობას იღებს პოლიტსაბჭო აი ამ პროცენტებთან დაკავშირებით. თუ კი არჩევნებამდე ეუბნებოდით, რომ შეცვლიდით ხელისუფლებას და ვერ მოახერხეთ, პასუხისმგებლობის რა წილი მოდის ამაზე პარტიის მმართველებთან?
გასაგებია. მოდი დავიწყოთ თავიდან. ის რაც მე დავწერე ჩემ Facebook-ზე არის ჩემი აზრი და ამაზე შეგვიძლია ვიდეოთ. ეს 3% ეს არის ჩემი, ასე ვთქვათ, შეფასება გვერდიდან და არ არის მაინც და მაინც რაღაც მიღებული სტატისტიკა, რომ შეიძლება ვწდებოდე, შეიძლება ნაკლები იყოს, შეიძლება მეტი იყოს. მე რასაც ვხედავ, დაახლოებით ეს არის ჩემი შეფასება. მაგრამ კიდევ ერთხელ ეს არ არის რაღაც ზუსტი არ აქვს პრეტენზია, რომ ეს არის აბსოლუტურად ზუსტი ის. მე უბრალოდ ვიღებ იმ რეალობას, რომელიც ვიცი, რაც ვნახე, ასაც ვხედავ და ასე შემდეგ. მაგრამ რო დავუბრუნდეთ თქვენ კითხვას, არ არსებობს არც ერთი პოლიტიკური ძალა, პოლიტიკური ლიდერი, რომელიც აწარმოებს კამპანიას და ამ კამპანიის განუყოფელი ნაწილი არ არის ოპტიმიზმი მოგებასთან დაკავშირებით. ეს მე არავის არ ვიცნობ, არც მსმენი არც წამიკითხავს, რომ ვიღაცა აწარმოებს კამპანია და თქვას, რომ ჩვენ ვერ მოვიგებთ. და ამომრჩევლებს უთხრათ, რომ ეხლა მოდი მივიღოთ მონაწილეობა, მაგრამ იცოდეთ, რომ ჩვენ ვერ მოვიგებთ. ერთი პარტია გვყავს, თუ ყავდა ჩვენ ამ პოლიტიკურ სივრცეში და ნახეთ როგორ დაამთავრა მან. ეს არის სრულიად შეუძლებელი რა. ამიტომ რა თქმა უნდა ჩვენ წინასაარჩევნო პერიოდში ჯეროდა რომ მოვიგებდით და არავის არ მინდა რომ ეგონოს რომ ჩვენ ამასთან დაკავშირებით ვიდეოს ვატყუებდით, მაგრამ მეორე ბუნებრივი ამბავი არის ოპტიმიზმი მოგებასთან დაკავშირებით. მით უმეტეს იმის ფონზე, როდესაც მე მიმაჩნია, რომ საკმაოდ კარგი კამპანია ჰქონდა, მათ შორის კარდაკარის კამპანია და სხვა კომპონენტები ამ კამპანიას. ო, რა თქმა უნდა, შედეგი დადგა ის რაც დადგა. ეხლა თქვენ ამბობთ, რომ აქ თავი კითხვა არის, რა გავლენა მოახდინა ამ შედეგზე იმ უამრავმა დარღვევამ, რომელიც მოხდა. ბუნებრივია გავლენა მოახდინა, ბევრმა რამემ მოახდინა გავლენა. გავლენა მოახდინა იმ დაშინებამ, რომელიც ქართულმა ოცნებამ მოახერხა ბევრი ამომრჩევლის. იმ მოსყიდვამ, რომელიც მან მოახერხა. იყო უამრავი გაბათილებული ბიულეტენი, მაგრამ რო დავთვალოთ ეს ჯამში, ჩემი შეფასება არის და ვიცი რა ისეთ რა ის ადამიანები, რომლებიც ჩართული იყვნენ ამ კამპანიაში ჩვენი მხრიდან, მგონია რომ დიდი ნაწილი ალბათ იზიარებს ამ შეფასებას, რომ ამ ყველაფრის და მიუხედავად რეალობა არის ისეთი, რომ მოსახლეობის უფრო დიდმა ნაწილმა ხარი დაუჭირა ქართულ ოცნებას. ეხლა ზუსტად რა დაჯდება პროცენტები, ამას შემოსვლა არ მინდა, იმიტომ რომ იმაჩნია, რომ არ იქნება სწორი და Facebook პოსტში უბრალოდ ჩემი აზრი დავაფიქსირე და მაშინ რაღაც უნდა სუმაგრებდეს ზუსტი სტატისტიკა, რომ ამაში შევიდე. მაგრამ რა გაიგოს თქვენი პარტიის ამომრჩეველმა? სააკაშვილი მას ეუბნება, რომ ტოტალური გაყალბება იყო, თქვენ ეუბნებით, რომ 3-5% იყო. აი რა გაიგოს აქ ამომრჩეველმა, რომელიც თქვენ გიჭერთ ხართ თქვენს პარტიას? ხო და ერთხელ მე ვამბობ, ჩემ აზრს, სხვა ამბობს თავის აზრს, იმასთან დაკავშირებით თუ რა იყო გაყალბების მასშტაბი. რა თქმა უნდა, გაყალბება იყო და რა თქმა უნდა, იყო დარღვევები, მაგრამ აქ არის საუბარი იმაზე, ამან მოახდინა თორე ფუნდამენტური გავლენა საბოლოო შედეგზე. მე მაქვს ჩემი აზრი ამასთან დაკავშირებით და მე მიმაჩნია, რომ ამ დღევანდელ სიტუაციაში რეალობას უნდა შევხედოთ საღად, იმიტომ რომ წავიდეთ წინ. არ მგონია, რომ თავის მოტყუება ან რაღაც ილუზიებისთვის თავის მიცემა იყოს კარგი არც პოლიტიკური პარტიისთვის და ცილავი მოძრაობისთვის, არც ქვეყნისთვის და არც ზოგადად ამომრჩევლისთვის. ამიტომ ჩვენ გვაქვს ძალიან რთული ამოცანები წინ და ეს რთული ამოცანა ჩვენი მთავარი პოლიტიკური ამოცანა რჩება, რომ ქართული ოცნება დავამარცხოთ და შევცვალოთ ხელისუფლება. ამისთვის შეგვექნება მომდევნო საარჩევნო ციკლი და ამ პერიოდის განმავლობაში ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ამიზანს მივაღწიოთ. ამიტომ მე მგონია, რომ რეალურად შეფასება საღითვალი დანახვა იმისა, თუ რა მოხდა, რა იყო მიზეზები, რამ გამოიწვია ეს ყველაფერი, მათ შორის რა იყო გავლენა ხელისუფლების манипуляციების, ძალადობის და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი არის შესასწავლი და შესაძლოა გადაწყვეტილება იქნება მიღებული და შესწავლილი იქნება და წარდგენილი იქნება. ეხლა რა შეეხება მეორე თემას, პოლიტსაბჭოზე. კიდევ ერთხელ მე ვარ ღრმა დარწმუნებული, რომ ამ საარჩევნო ციკლში პარტია უნდა შევიდეს ახალი განახლებული სახით, უნდა ჩატერდეს შესაბამისად ყრილობამ უნდა აირჩიოს პოლიტსაბჭო და ასე ვთქვათ, ახალი ენერგიით და ახალი სუნთქვით უნდა გადავიდეთ ამ მომდევნო საარჩევნო ციკლში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ბატონ სერგი, ეს უკვე იქნება ყრილობის გადასაწყვეტი. თუ როგორი დაკომპლექტება მოხდება პოლიტიკური საბჭოსი, ვინ იქნება პარტიის თავმჯდომარე და ზოგადად ვინ აიღებს აი ამ ლიდერშიპს და ამ ფუნქციას. რა შეეხება ყრილობას? ამ ყრილობაზე უმნიშვნელოვანესი საკითხია, როგორ ფორმატში ჩატარდება ეს ყრილობა, რა შემადგენლობით ჩატარდება, რამდენად ფართო და წარმომადგენლობითი იქნება. თქვენ თუ გაქვთ ამის შესახებ ინფორმაცია, რა სამზადიშია პარტია ამ მიმართულებით და თქვენ პირადად რა ფორმატს უჭერთ მხარს? ამაზე მიმდინარეობს მუშაობა, რომელშიც მე თვითონ უშუალოდ ჩართული ესე პირდაპირ არა ვარ, თუმცა მე ჯერა ჩემ პირად აზრს გეუბნებით აქაც. მე მჯერა, რომ ყრილობა უნდა იყოს წარმომადგენლობითი, ის უნდა წარმოადგენდეს
არა რაღაც 1-2 3 არამედ უნდა წარმოადგენდეს მთელ საქართველოს და პარტიის ასე ვთქვათ რეგიონული ინფრასტრუქტურა და რეგიონები უნდა იყოს მაქსიმალურად წარმოდგენილი, მაშინ უნდა იყოს მაქსიმალურად წარმოდგენილი, რა თქმა უნდა, ჩვენი მხარდამჭერებიც, ანუ ეს წარმოდგენა უნდა იყოს სერიოზული, იმიტომ რომ ყრილობა რომელიც არ არის რეპრეზენტატიული, ძალიან ძნელია რომ აი ესეთი მნიშვნელოვანი ფუნქციის მატარებელი იყოს, როგორც არის პარტიის განახლება, ახალი პოლიტიკოს არჩევა და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, არის რაღაც გონიურულობის ფარგლები. ხო, ეხლა ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩვენ ვიცით, რომ არის დემოკრატიული და რესპუბლიკური პარტიები და 250 მილიონიან ქვეყანაში დაახლოებით 5000 დელეგატი თუ 4000 დელეგატი იკრიბება ხოლმე ამ ხელა ქვეყანაში, როდესაც რომელიღაცა პარტიის ნაციონალური კონგრესი იკრიბება ხოლმე. ხო, ანუ რაღაცა გონივრული რაოდენობა ხალხის და ფორმატის ბუნებრივი არსებობს, მაგრამ ამის შიგნით მე ვარ მომხრე, რომ ეს იყოს მაქსიმალურად წარმოდგენილი და იყოს სწორი პრინციპი შერჩეული, რომლის მიხედვითაც მოხდება დაკომპლექტება ამ ყრილობის. რადგან თქვენს პირად მოსაზრებებზე ვსაუბრობთ, წარმოდგენილი დელეგატების სახით ამ ყრილობაზე. დიახ, რადგან თქვენს პირად მოსაზრებებზე ვსაუბრობთ, საინტერესოა, ყავთ თუ არა ახალი თავმჯდომარის პოსტზე პირადად თქვენი ფავორიტი, რადგან თქვით, რომ დათო ბაქრაძე უფრო მეტი მხარდაჭერი და მოწონებით სარგებლობს, ვიდრე ექს-პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი და აქ ეყრდნობოდით კვლევებს, შეგიძლიათ თუ არა გვითხრათ თქვენი პირადი აზრი, ანუ სააკაშვილის პოზიციები დღეს შეიძლება ბაქრაძის პოზიციებმა გადაწონოს სააკაშვილისვე დაფუძნებულ პარტიაში. თქვენი ინფორმაცია ასეთია? კიდევ ერთხელ, სწორედ ამის ახსნას ვცდილობდი დღეს ჩემ Facebook პოსტშიც. აქ არ არის საუბარი იმაზე, ეს იქნება ერთი ადამიანი უფრო პოპულარულია თუ მეორე. სააკაშვილის როლს ვერც პარტიაში, ვერც ქვეყანაში ბოლოს წლების განმავლობაში ვერ შეცვლის და არც უნდა გქონდეს ამისი პრეტენზია და ზოგადად მიმაჩნია, რომ არასწორი არის ამ კუთხით დისკუსიის წაყვანა, იმიტომ რომ მან ძალიან ბევრი რამე გაუკეთა ქვეყანას და ამისი არ დანახვა არის უბრალოდ არასწორი, ამას ქართული ოცნება აკეთებს და სხვა პოლიტიკური ძალები, ეგრეთ წოდებული ოპოზიციური ძალები აკეთებდნენ ამ წლების განმავლობაში. ნამდვილად არ ვაპირებ, რომ მათ რიგებს შეუერთდე და მიმაჩნია, რომ ძალიან ცუდი იქნება თუ ვინმე ამ ასე ან აგვიქვავს ჩვენ, ან თუ კი ამ პოზიციას დაიჭერს. ამაზე საერთოდ არ არის საუბარი. აქ არის ერთ რამეზე საუბარი. ფაქტია დღეს სამწუხარო, მაგრამ ფაქტია, რომ მიხეილ სააკაშვილი დღეს ვერ არის პარტიის თავმჯდომარე, იმის ძაძის გამო, რომ ერთის მხრივ მას მოუწია საქართველოს დატოვება და იცით, რომ მის წინააღმდეგ არის სრულიად პოლიტიზირებული სამართლებრივი დენა ქვეყნის შიგნით, ისე როგორც სხვა პოლიტპატრონების მიმართ, მაგრამ ამ შემთხვევაში პრეზიდენტ სააკაშვილზე ვსაუბრობ და მეორე მხრივ, იმიტომ რომ მას აქვს უკრაინის მოქალაქეობა. ანუ ამ ორი რაღაცის გამო ის ვერ იქნება პარტიის თავმჯდომარე. ეს ძალიან მარტივი ამბავი არის. აქ შეფასებებზე არ არის. ფაქტია უბრალოდ ასეთი. ამიტომ მე მგონია, რომ ამ ახალ რეალობაში, ანუ აი ამ შემდეგ საარჩევნო ციკლში პარტია უნდა შევიდეს ისე, რომ მას ჰქონდეს ხელმძღვანელობა, ჰყავდეს პარტიის თავმჯდომარე და ყველა ასე ვთქვათ, გოლი იყოს დაკომპლექტებული სრულად, იმისთვის რომ მან ნორმალურად იფუნქციონიროს. აი სააკაშვილს ხედავთ ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში, ბატონ სერგი, აი მისი ფუნქცია და როლი რა უნდა იყოს? გასაგებია, რომ ის უკრაინის პოლიტიკაში მონაწილეობს, მაგრამ მისავე დაფუძნებულ პარტიაში მის როლს სათხედავთ? სააკაშვილის გავლენა და როლი იქნება ნებისმიერ შემთხვევაში, ხლა ადამიანი, რომელმაც ეს პარტია შექმნა და რომელსაც ამხელა მასშტაბი აქვს რეგიონული და მათ შორის საქართველოს შიგნით და პოლიტიკურად გავლენიანი ფიგურა არის, მაგას ვერავინ ვერ გაიქცევა და ასე იყო აქამდეც. ანუ აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ ვიღაცის ან მაგას გვერდზე გაწევა ხდება, ან მისი როლის შემცირება ხდება. კიდევ ერთხელ ხაზი მინდა გავუსვარო, საუბარია იმაზე, რომ პოსტი, რომელიც დღეს არის ვაკანტური, ეს არის თავმჯდომარის პოსტი, მიმაჩნია, რომ უნდა იყოს არ უნდა იყოს ვაკანტური, მასზე უნდა იყოს არჩეული კონკრეტული ადამიანი. ვინ უნდა იყოს არჩეული? ამაზე დისკუსია შეიძლება გაიმართოს და ამ დროში არ არის გადაწყვეტილი შეუძლება, მე ვის უჭერ მხარს. მე იმაშია დათო ბაქრაძე კარგი იქნებოდა როგორც პარტიის თავმჯდომარე, იმიტომ რომ მას გააჩნია როგორც გამოცდილება, ისე ლიდერობის უნარი, ისე რეიტინგი რო ეს იყოს, მაგრამ შეიძლება ნებისმიერი სხვა ადამიანი იყოს, რომელიც ამ კრიტერიუმებს აკმაყოფილებს. რაც შეეხება იმ თქვენ ახსენეთ წეხან ჩემ Facebook პოსტზე, კიდევ ერთხელ იქ ვიღაცები შეეცადნენ, რომ ეს ისე წარმოეჩინათ, ვითომ მე შევადარე ერთმანეთს, ვის უფრო მაღალი რეიტინგი აქვს. აქ მარტივი რამეს გავუსვი ხაზი. ფაქტს უბრალოდ, რომ რამდენიმე კვლევით, იმ ორგანიზაციების კვლევით, რომლებიც საქართველოში მეტნაკლებად ავტორიტეტით სარგებლობენ და მე არამაგარ არანაირი საფუძველი რომ შევიტანო ეჭვი, როდესაც იზომებოდა სხვადასხვა პოლიტიკოსის აი ლაიქაბილიტი, რასაც ქვია, ანუ მოწონებადობა, იქ
რატო ბაქრაძეს ჰქონდა საკმაოდ მაღალი რეიტინგი და ყველაზე მაღალი ოპოზიციური ფიგურების შორის. ანუ ეს იყო რასაც ხაზი გაუსვი და ეს სხვადასხვა რატო იყო? იცით ეს იყო პასუხად იმ მითის, რომელიც ასევე აგორდა გარკვეული ადამიანების მიერ, რომ ერთი ნაციონალური მოძრაობა სააკაშვილის გარეშე არის ნული. ამასთან კავშირში იყო ეს დათქვამი, თორე კიდევ ერთხელ კონტრასტირება და შედარება, რომელი უფრო მაგარია და რაღაცა აზადად არ მქონია და საერთოდ იმაშია, რომ ბავშვური და არასერიოზული არის ამ კუთხით წასვლა სამწუხაროა, როდესაც ზოგიერთი ადამიანები ამ კუთხით ცდილობენ დისკუსიის გადაყვანას. ბატონ სერგი, ბევრი ადამიანი ფიქრობს, რომ აქ არის უფლება ჩათვალოს როგორც სურს. გასაგებ, ბევრი ადამიანი ფიქრობს და მე თქვენი აზრი მაინტერესებს ამასთან დაკავშირებით, რომ აქ პარტიაში არის ორი ადამიანი. ერთი, რომელიც ახლა უკრაინაშია, მიხეილ სააკაშვილი და გიგა ბოკერია, რომ სწორედ მათ შორის მიმდინარეობს ბრძოლა პარტიისთვის. რა სიტყვით ამის შესახებ? ახლა დავით ბაქრაძეზე ვისაუბრეთ ცოტა ხნის წინ, მაგრამ სხვა მოსაზრებასაც გთავაზობთ, რომ ბოკერია და სააკაშვილი არიან ახლა მთავარი ფიგურები და მათ შორისაა დაპირისპირება. კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გავუსვა, რომ დაპირისპირებაზე საუბარი არ არის სწორი, აქ არის საუბარი იმაზე, რომ ადამიანებს, პარტიის წევრებს, ლიდერებს შეიძლება გააჩნდეთ განსხვავებული ხედვები იმასთან დაკავშირებით, როგორი უნდა იყოს პარტია მომავალში და რა სტრატეგია უნდა გააჩნდეს მას. ისევე როგორც გააჩნდათ განსხვავებული ხედვა იმაზე, თუ როგორ უნდა მოქცეულიყო ნაციონალური მოძრაობა არჩევნების მერე, უნდა შესულიყო პარლამენტში თუ არ უნდა შესულიყო. იქ ვიცით ჩვენ რა იყო პრეზიდენტ სააკაშვილის პოზიცია და ვიცით ჩვენ რა იყო პოლიცაბჭოს პოზიცია, რომელიც განსხვავებული იყო ერთმანეთისგან. ამიტომ მე მგონია, რომ განსხვავებული სხვადასხვა საკითხებზე განსხვავებული ჯგუფების განსხვავებული პოზიციების არსებობა არის სრულიად ბუნებრივი საკითხი და ამიტომ შეიძლება რაღაც საკითხებზე ეს განსხვავება არსებობდეს ისე რომ არანაირი პრობლემა ამაში არ იყოს. კიდევ ერთხელ სრულიად გულწრფელად გეუბნებით, რომ ეს არის ძალიან ჯანსაღი სიტუაცია, როდესაც იდეების, თემების, საკითხების ირგვლივ პარტიის ლიდერები ერთმანეთში ბჭობენ და თუ თანხმდებიან ძალიან კარგი, თუ ვერ თანხმდებიან დემოკრატიული პროცედურები, რაც არის მიღებული პარტიის შიგნით, იმ პროცედურებით იღებენ გადაწყვეტილებას. ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ პოლიციის გადაწყვეტილება იყოს ის, რაც ველი პარტია გააკეთებს და იმ სტრატეგიით იმოქმედოს, რომელიც იქნება არჩეული და ამიტომ მნიშვნელოვანი, რომ ყრილობად შესაბამისად ჩატარდეს მიცეს ახალი მანდატი ახალ განახლებულ პოლიცაბჭოს და ახალი სტრატეგიით წავიდეს წინ პარტია. ეს არის ჩემი აზრით ფუნდამენტური საკითხები და სხვადასხვა მინდა ხაზი გავუსვა, რომ ეს არის სწორედ ის, რაც გაგვასხოვებს ჩვენ როგორც ქართული ოცნებისგან, ისე სხვა პატარა პარტიებისგან საქართველოში და მათგან განსხვავებით სწორედ ჩვენ არ გვიქმნის პრობლემას ესეთი ასთა სხვადასხვაობა და ესეთი დისკუსიები არც პარტიის შიგნით და არც საჯარო სივრცეში. თქვენ ამბობთ, რომ ამ კონკურენციიდან და დებატებიდან ჩვენ უნდა გამოვიდეთ უფრო ძლიერი და არა უფრო სუსტი და სისულელე უწოდეთ იმას, რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა შეიძლება დაიშალოს. მაგრამ თუ კი სააკაშვილის როლი მინიმუმი იქნება, ან არანაირი როლი მას ნაციონალურ მოძრაობაში არ ექნება ამ ყრილობის შემდეგ, რომელიც იგეგმება, გამორიცხავთ, რომ მიხეილ სააკაშვილი წავიდეს სხვა გზით და მან ახალ მოძრაობას ჩაუყაროს საფუძველი. რას გამოიწვევს თქვენი აზრით ეს ნაციონალური მოძრაობისთვის? ძალიან ჰიპოთეტური და თეორიული მსჯელობა, ამიტომ ამაზე ეხლა ვერ გიპასუხებ და არა მაქვს პასუხი ამ იმაზე. კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ აქ ვსაუბრობთ ყრილობა და ყრილობა როდესაც გვექნება, ის არ განიხილავს საკითხს იმასთან დაკავშირებით, პარტია იშლება, არ იშლება, იხლიჩება და ასე შემდეგ. კონკრეტული საკითხები იქნება გადაწყვეტილებით მიღებული ამ ყრილობაზე და შესაბამისად, რასაც გადაწყვეტს იმ კუთხით წავა ნაციონალური მოძრაობა. აქედან გამომდინარე, კიდევ ერთხელ ვამბობ, პარტიებს თავისი წონა, თავისი ლიდერობა, თავისი როლი პოლიტიკურ ცხოვრებაში, ისინი საქართველოში იქნებიან თუ მის გარეთ იქნებიან, გააჩნიათ და ამას ვერავინ ვერ წაართვებს, არ არსებობს ეგეთი რაღაცა, რომ ვიღაცას წაართვა თავისი გავლენა, თავისი როლი, თავისი წონა. ანუ ეს ფიზიკურად აი როგორ წარმოგიდგენია, ჩვენთვის ძნელი წარმოსადგენია. მაგრამ რაც შეეხება იმას, თუ ფორმალურად რა პოზიცია უჭირავს და რა არის მისი სტატუსი, დღევანდელი რეალობა არის, ასეთ კიდევ ერთხელ სამწუხაროდ, რომელიც არის შედეგი პოლიტიკური დევნის, რომელიც მიმდინარეობს ქართული ოცნების მხრიდან და იმის, რომ პრეზიდენტ სააკაშვილი არ არის საქართველოს მოქალაქე. ანუ ეს არის რეალობა და აქედან გამომდინარე, ძალიან ძნელი არის ეს რეალობა ჩვენ რო შევცვალოთ. ეს რეალობა შეიცვლება აუცილებლად და შეიცვლება მას მერე, რაც უფრო მალე ვიდრე გვიან ქართული ოცნება დამარცხდება არჩევნებში და ჩამოშორდება ხელისუფლებას. მანამდეც ჩვენ ყველაფერს ვიზამთ იმისთვის, რომ ჩვენი პოლიტპატრონები მათ შორის იყოს გათავისუფლებული, ეს იქნება სხვადასხვა წნეხის გამოყენებით თუ მოკლედ ჩვენ არ დავაკლებთ ამას ჩვენ ძალისხმევას, მაგრამ ხედავთ როგორი რეალობაა დღეს საქართველოში. ეს არის ერთი ადამიანის
მიერ ერთპიროვნული მმართველობის შედეგად მოპოვებული საკონსტიტუციო მმართველობა. ამ პირობებში გაცილებით უფრო რთული იქნება, ბუნებრივია, ამიტომ კარგად ვაცნობია. ბოლო შეკითხვას დაგისვამთ ისევ ნაციონალური მოძრაობის პერსპექტივასთან დაკავშირებით. თუ მივადევნებთ, ასე ვთქვათ, დრამატურგიას თვალყურს 2012 წლის შემდეგ, ჯერ იყო დეპუტაციიდან მაჟორიტარები გადავიდნენ სხვა მხარეს ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები, მერე იყო 4 დეპუტატის საკითხი, რომელიც გავიდნენ ასევე თქვენი პარტიიდან და გირჩი დააფუძნეს, შემდეგ ვაშაძის საკითხი იყო, ვიღაცები საერთოდ წავიდნენ პოლიტიკიდან, რომლებიც თქვენი პარტიის წევრები იყვნენ და აიღეს ტაიმაუტი, რატომ გამორიცხავთ, რომ ეს პროცესი გაგრძელდეს? რამ შეიძლება ამას შეუშალოს ხელი? ნაციონალურ მოძრაობას ამ 4 წლის განმავლობაში მუდამ საყვედურობდნენ იმას, რომ ის ვერ განახლდა და ამავდროულად არის ეგეთი ფაქტები, რომელიც თქვენ თქვით. პირველი ტალღა, რომელიც თქვენ ახსენეთ, ეს იყო ჩვეულებრივი მოსყიდვების ტალღა, როდესაც კონკრეტულმა ადამიანებმა, რომლებიც ნაციონალური მოძრაობის სიით ან მაჟორიტარობით გავიდნენ პარლამენტში, გადაწყვიტეს, რომ პირადი კომფორტი, ფუფუნება და მოსყიდვა ხშირ შემთხვევაში ებჯობინებიათ პრინციპისთვის და შეიცვალეს თავიანთი პოლიტიკური აფილიაცია, ერთხელ კონკრეტული მატერიალური მოსაზრებებით და პოლიტიკური მოსაზრებებით. და გვყავს ჩვენ დღეს ბევრი ეგეთი ადამიანი, რომელიც სხვადასხვა დროს სხვადასხვა პარტიაში იყო და მუდამ იყვნენ ხელისუფლებაში. მე მგონია, რომ ეს პრინციპულად არის არასწორი, როგორც მორალურად, ისე პოლიტიკური გადმოსახედიდან. მაგრამ ეს მათი უფლებაა და მათი გადაწყვეტილება იყო. რაც შეეხება სხვა პროცესებს, კიდევ ერთხელ, ერთის მხრივ კრიტიკა ნაციონალურ მოძრაობის განახლება არ ხდება და მეორე მხრივ საუბარი იმაზე, რომ კონკრეტული ადამიანები, რომლებიც ჩართული იყვნენ ადრე ინტენსიურად პოლიტიკაში, დღეს აღარ არიან, ცოტა წინააღმდეგობაში მოდის ერთმანეთთან. მე სწორედ ამიტომ ამბობ, ნაციონალური მოძრაობა არის ძლიერი პოლიტიკური პარტია, რომ მიუხედავად აი ამ ყველაფრისა, რაც ბოლო 4 წლის განმავლობაში ხდებოდა, იმ დიდი წნეხისა, რომელიც პარტიამ გაიარა მისი ლიდერების დაჭერისა და შეგახსენებთ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი არის დღეს ციხეში, პოლიტიკური პატიმრები არიან ისინი. მიუხედავად იმისა, რომ პრეზიდენტ სააკაშვილს მოუწია საქართველოს დატოვება, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი ადამიანი არის ქვეყნის გარეთ. ამ ყველაფრის და მიუხედავად ეს არის პარტია, რომელიც ერთ-ერთი აგრძელებდა ძლიერი ოპოზიციის როლის თამაშს, ეს არის პოლიტიკური პარტია, რომელიც აგრძელებდა ასევე განახლებას და ახალი ადამიანები შეუერთდა. ჩემ თავზე მარტო არ მაქვს საუბარი, ახალგაზრდები შეუერთდა და გაიზარდა პარტიის რიგები და ასევე ეს არის პარტია, რომელმაც წინა არჩევნებთან შედარებით ბოლო არჩევნებში მიიღო დაახლოებით 170,000 ხმით მეტი და თითქმის 9 მილიონი მხარდამჭერი ყავს. ამიტომ ამ ყველაფრისა მიუხედავად პარტია გაძლიერდა და დღეს თითქმის მოსახლეობის 1/13 მას უჭერს ხარს, ხო 27% მოსახლეობის. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ეს არის საკმაოდ დიდი მანდატის მქონე პოლიტიკური ძალა და ესეთი ტიპის ცვლილებები, განახლება, ახალი პოლიტიკური ფიგურების შემოსვლა პოლიტიკურ ველზე ნორმალური პროცესი არის. ჩვენ ეს შეგვიძლია დავინახოთ კონტრასტში სხვა პოლიტიკურ ძალებთან, რომლებიც აქ არსებობდნენ, რომლებიც მარტივად მარცხის მერე უბრალოდ ადგენდა დაიშალნენ, ლიდერები წავიდნენ და დღეს დატოვეს ის ამომრჩეველი, ვინც ხარი დაუჭირა, მცირერიცხოვანი, მაგრამ მაინც დატოვეს ყველანაირი, ასე ვთქვათ, მხარდაჭერის გარეშე. ეს არის ჩემი აზრით არასწორი საქციელი. ხოლო ის რომ პარტია ახლდება, ინდივიდები მიდიან, მათ შორის ყოფილი ლიდერები, რომლებიც ძალიან დიდი როლი ჰქონდათ და მათ ახალი ადამიანების თვენ არის აბსოლუტურად ნორმალური და ჯანსაღი პროცესი. გმადლობთ პირდაპირი ჩართვისთვის. სერგი კაპანაძემ უპასუხა ჩვენს შეკითხვებს ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელმა, ის პირდაპირ ეთერში ჩაგვერთო. სერგი კაპანაძემ, რომელიც იქნება სავარაუდოდ ვიცე-სპიკერი საქართველოს მე-9 მოწვევის პარლამენტის, უმცირესობის ლიდერი კი იქნება დავით ბაქრაძე. ეს გადაწყვეტილება დღეს პარტიაში გაახმოვანეს დაახლოებით 1 საათის წინ. რამდენიმე საათის განმავლობაში ასევე მიმდინარეობდა კონსულტაციები პარტია ქართულ ოცნებაშიც. დღეს პარლამენტის მომავალი თანამდებობის პირები შეიკრიბნენ და საორგანიზაციო საკითხები განიხილეს. ამ შეხვედრის პარალელურად ოცნების ოფისში მოქმედი მინისტრებიც იმყოფებოდნენ, მათ შორის კულტურის მინისტრი მიხეილ გიორგაძე. გიორგაძემ ოფისი ისე დატოვა, რომ ჟურნალისტების კითხვებს არ უპასუხა. დღევანდელი ეთერი ამით დასრულებულია. რამდენიმე წუთში ნინო შიშილაშვილი შემოგიერთებათ რვიანის სტუდიიდან. მე კი ხვალამდე გემშვიდობებით. მადლობთ.